Halkuri rețuș nimușebis gamopena gaqidva tradițiuli rituali dalaoba doghi da svadasva kulturul sportului ghonisdzebebi. Ahmetis municipalitetis sopel kvemo alvanshi tushebis erovnuli gmiris zezva gaprindaulis xsenebis dghisadmi mitsqnili dghesastsauli zezvaoba gaimarta. Nakhot chveni siujeti. Zezvaoba tushebis erovnuli gmiris bakhtrionis ajanqebis tsinamtsqolis zezva gaprindaulis xsenebis dghia romelits qoveli tslis maisis bolo kvira dghes Ahmetis municipalitetis sopel kvemo alvanshi aghinishneba. Ghonisdzieba traditsiulad zezva gaprindaulis sulis mosakhsenebeli ritualit dalaobit daiqo romelsats tushi katsebis datirebas ezaghian. Zeza Gaprindaule aris tushi gmiri ert-erti, romelis sakhelsats miezereba kvemoalvani zemoalvani santushebi dasakhlebuli territoriebis chventvis mopoveba mozeba, romelis Erekle Mepes sthova imistvis rom gaektsia tsxeni am bakhtrionis brzolis shemdgom sakhukrat gadnoses es miza. Da, amastan dakavshirebit aghnishnat ronda dghesastsauls. Სახალხო დღესასწაულის ფარგლებში სხვადასხვა კულტურული და სპორტული ღონისძიებები გაიმართა. Მოეწყო ტრადიციული თუშური სამზარეულოს კუთხე და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა გაყიდვა. სახალხო დღესასწაულს ადგილობრივებთან ერთად მოწვეული სტუმრებიც ესწრებოდნენ. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ჩემი ნამუშევრები მაქვს წარმოდგენილი ტრადიციული მეთოდით დამუშავებული და ai es magalitat aris tradițiuli metodit motelii și gareulie tanamedrove elementele. Ai es aris modis ideea de vahoțiile. Me bedniere va machimisiro, ai se sulia ce-mi trăuit, vestrevi a caurova, asta zalia moharul varu, mechine basat kmelisro, sporova și ertfelman, zezova, zdau strebuar. 12 საათსა და 30 წუთზე სოფელ ქვემო ალვანის ცენტრში კონცერტი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობას ადგილობრივი შემსრულებლები იღებდნენ. ღონისძიების ფარგლებში თუშეთის განვითარების ფონდმა ქვემო ალვანის, ზემო ალვანისა და კასრისწყლის საჯარო სკოლების 2016 წლის საუკეთესო მოსწავლეები დააჯილდოვა. ეს დაარსებულია დაახლოებით 50 წლებში. და ნახევარ საუკუნეს მოითვლის უკვე ეს დღესასწაული. Და ყოველწლიურად მაისის ბოლო კვირა დღეს აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს, რაც იხილეთ ამ ღონისძიებით. Გვაქვს ტრადიციული დალაობის ცერემონიალი, შემდეგ ღონისძიება და შემდეგ დოღი ჯირით. Და ყოველწლიურად ვცდილობთ რაღაც ეს ბოლო რამოდენიმე წელია, რომ რაღაც საინტერესო წარმოვაჩინოთ, კარგად წარმოვაჩინოთ და წელს მე მგონი შევძელით ეს. Სახალხო დღესასწაულის ბოლოს კი ტრადიციული დოღი გაიმართა, რომლის გამარჯვებულ პირველ ხუთეულს ყაზახური მათრახი, ცხვარი, დროშა და სხვა ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. წლევანდელი გამარჯვებული კი 12 წლის გიორგი ჯიჯულიძე გახდა. Იგულო ცოცხლსაც მეორე ადგილს, მესამე ადგილს და წარმატებები 12. Სახალხო დღესასწაული არასამთავრობო ორგანიზაციების თუშური ბრენდის და თუშეთის განვითარების ფონდის ორგანიზებით და ახმეტის მუნიციპალიტეტის ფინანსური მხარდაჭერით გაიმართა. 1959 წლის ბახტრიონის აჯანყების გმირის ზეზვა გაფრინდაულის ხსოვნისადმი მიძღვნილი დღესასწაულის ზეზვაობა კი, რომელიც ტრადიციულად ყოველი წლის მაისის ბოლო კვირაში აღინიშნება, მომავალ წლამდე დაგვემშვიდობა.